აი წარმოიდგინეთ, რომ ხართ ჟურნალისტი, დილით მიხვედით სამსახურში, პროდიუსერი გიბარებთ და გეუბნებათ, რომ ეხლა მაქვს შენთვის დავალება, რომ რადაც არ უნდა დაგიჯდეს, უნდა ნახო დღეს ოპოზიციის ლიდერები და ერთი კითხვა დაუსვა. ახლა ყურადღება კითხვა ბიძინა ივანიშვილს. ბაობაბები რომ გაუხმა. გძნობ თუ არა ამაზე პასუხისგებლობას? თან სერიოზულად უნდა დაუსვა. მილიარდ უნდა შეგეპაროს. აი მართლა ამდენი წელია ჟურნალისტი ვარ, რას არ მოვწრები ვარ ამ ქვეყანაში, რამდენ აბსურდულ კითხვას არ მოვწრები ვარ, მაგრამ აი მსგავსი არაფერი არ მომისმენ. აი ჟურნალისტი რო ამას ჯერ ავალებ, მე ჟურნალისტი რო იღებს ამ დავალებას, მე რო სერიოზული სახით დახვდება ოპოზიციის ლიდერს და ეკითხება, არ გძნობთ პასუხისგებლობას? ბატონო ზურა, ქალბატონო თინა, რაღაცა ხო არსებობს? აი რაღაცა პატარა თავმოყარეო, აი სუ პატარა, რომელიც შეიძლება ქოცებსაც ქონდეთ. თავმოყარეობა არა გაქვთ, ამაზე დიდი ხანია შევთანხმდით, მაგრამ შეშფოთდით მაინც, ცოტათი მაინც შეშფოთდით.